ეთერში ახალი 42 ხელში მიმდინარე მოვლენები იერუსალიმის სასამართლომ ეჰუდ ოლმერტი დამნაშავეცნო. სამცხეანი გამოძიებისა და სასამართლო მოსმენების შემდეგ ისრაელის ყოფილი პრემიერ-მინისტრი სასამართლო განაჩენს რამდენიმე საათში გამოუტანს. ოლმერტი კორუფციაშია ბრალდებული. ბრალდებები მის იერუსალიმის მერისა და მრეწველობისა და ვაჭრობის მინისტრის თანამდებობებზე ყოფნის პერიოდს უკავშირდება. ყოფილ პრემიერს 4 მუხლით ასამართლებენ. ერთ-ერთი ბრალდების მიხედვით ის ამერიკელი ბიზნესმენისგან ქრთამს იღებდა. თუ სასამართლო ყოფილ პრემიერს ყველა ბრალდების მუხლით დამნაშავეცნობს, მას 20 წლიანი პატიმრობა ემუქრება. სირიის კონფლიქტის განსახილველად ყოფიანანი დამასკოდან თეირანში გაემგზავრა. გაეროს მშვიდობის დესპანი ირანში ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს შეხვდა კონფლიქტის მოსაგვარებლად. ოფიციალური თეირანი ყოფიანანის მიერ მომზადებულ 6-პუნქტიან სამშვიდობო გეგმას მხარს უჭერს. Happy to be back in Tehran. ოხარული ვარ, რომ თეირანში ისევ დაბრუნდე. ჩვენ შეხვედრაზე სირიის პრობლემის შესახებ ვისაუბრეთ. გასულთვის ბოლო ჟენევაში მხარეები შეიკრიბნენ და პრობლემის გარშემო დისკუსია გამართეს. აქ ჩვენ ვისაუბრეთ, თუ როგორ შეიძლება ერთად ვიმოქმედოთ, რათა სირიაში სიტუაციის განმუხტვას ხელი შეუწყოთ. ევროკავშირი ესპანური ბანკების კრიზისისგან გადასარჩენად 30 მილიარდ ევროს გამოყოფს საწყის ეტაპზე პირველ ტრანშს ოფიციალური მადრიდი ივლისის ბოლოსთვის მიიღებს. შესაბამისი გადაწყვეტილება ევროზონის ფინანსთა მინისტრებმა ბრიუსელში 9-საათიანი მოლაპარაკების შემდეგ მიიღეს. ევროჯგუფი ასევე შეთანხმდა, რომ ბიუჯეტის დეფიციტის შესამცირებლად მადრიდისთვის მიცემული ვადა 1 წლით 2014 წლამდე გადაავადონ. ესპანეთმა ევროკავშირის ბანკების რეკაპიტალიზაციისთვის 100 მილიარდი ევრო მოსთხოვა. ეთნიკურ ნიადაგზე ნიგერიაში შეტაკებები გრძელდება. ბოლო მონაცემები დაღუპულია 100 მეტი ადამიანი. სამთავრობო ძალებსა და ფულანის ტომის დაჯგუფება შორის შეტაკება რამდენიმე დღის წინ დაიწყო. გასულკვირას ნიგერიაში პარლამენტარებს თავს დაესხნენ და 2 დეპუტატი მოკლეს. სამართალდამცველების განცხადებით ტერორისტი ფულანის მებრძოლებმა მოაწყვეს. იარაღის განადგურების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ბრაზილიაში 40000 ცეცხლსასროლი იარაღი დაანადგურეს. პროცესში მონაწილეობა სამხედრო მაღალჩინოსნებმაც მიიღეს. ღონისების მიზანი ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის დემონსტრირება იყო. წლის ბოლომდე 120000 იარაღის განადგურება იგეგმება. სტატისტიკური მონაცემებით ბრაზილიაში იარაღის რაოდენობა 16 მილიონს აღწევს. მათი უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეების ხელში, 8 მილიონი იარაღი კი დაურეგისტრირებულია. უგო ჩავესმა კიბო დაამარცხა. ვენესუელის პრეზიდენტის მტრიცებით მძიმე სენისდანის სრულად განიკურნა და არჩევნებში მონაწილეობის მისაღებადაც მზად არის. ჩავესის განცხადებით საარჩევნო კამპანიის გასამართად ის ქუჩებში გასვლას აპირებს. 57 წლის სოციალისტი ჩავესი ქვეყანას 1999 წლიდან მართავს. 2011 წელს ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტი კიბოთია დაავადებული. რამდენიმე დღის წინ ვენესუელაში ჩავესის პირადი ეჯიმი დააპატიმრეს. La estrategia será muy flexible. La estrategia será muy flexible. მომავალ სამთვეში ჩვენ ბრძოლაში გავატარებთ, ჩვენ გავაერთიანებთ მილიონობით ამომრჩეველს. 7 ოქტომბერს დიდ პოლიტიკურ გამარჯვებას მივაღწევთ. სხვა პოლიტიკურ ძალებს ნოკაუტში ჩავაგდებთ.